ევროკავშირის მიერ დღეს გამოქვეყნებული ინფორმაცია საქართველოს მთავრობის გავლით დაფინანსებული პროექტების შესახებ ნათლად ავლენს იმას, რომ საქართველოს მოქალაქეები უკვე დღეს სარგებლობენ ფინანსურად და ეკონომიკურად დიდწილად ევროკავშირთან საქართველოს ურთიერთობით და ამ ხიდის ჩატეხა, ამ კავშირის გაწყვეტა, რაც ქართული ოცნების და ივანიშვილის პოლიტიკამ გამოიწვია, პირველ რიგში სწორედ საქართველოს მოქალაქეებს და ჩვენს ოჯახებს დააზარალებს. რა თქმა უნდა, ასეთ კორუმპირებულ სისტემაში, რომელიც შექმნა ქართულმა ოცნებამ, თუნდაც ეს ამ დახმარებიდან შეიძლება ყველაფერი არ აღწევდა საქართველოს მოქალაქეებთან, მაგრამ ევროკავშირის ფინანსური დახმარება არის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი თითეული ოჯახისათვის, თითეული მოქალაქისათვის და ივანიშვილმა საკუთარი პირადი კეთილდღეობისთვის ეს უზარმაზარი სარგებელი დღეს უკვე დააკარგინა საქართველოს მოქალაქებს, ისევე როგორც ემუქრება ურთიერთობების ასეთი გაწყვეტა, გვემუქრება იმით, რომ დავკარგოთ სხვა სარგებელიც, რაც გვაქვს, ან დავკარგოთ ის უზარმაზარი სარგებელი, რაც შეიძლება მივიღოთ ევროკავშირის წევრობიდან. ამიტომ თუ გვინდა, რომ ჩვენ განვითარდეთ ფინანსურად, ეკონომიკურად, შეიქმნას სამუშაო ადგილები და ადამიანს მაღაზიაში შესვლის არ ეშინოდეს, ან ოჯახები არ ეხლიჩებოდეს, იმიტომ რომ ერთი წევრი მაინც უცხოეთში უნდა წავიდეს, რომ ოჯახმა თავი ირჩინოს, თუ გვინდა რომ ამ პრობლემებს მოვერიოთ, გასაღები არის 26 ოქტომბერს, ჩვენი ერთიანობით უნდა დავამარცხოთ ქართული ოცნება და დაუბრუნდეთ ევროკავშირთან იმ პარტნიორულ ურთიერთობებს, რაც ქონდა და სადაც დევს გასაღები ჩვენი ძალიან ბევრი პრობლემის მოგვარების.